არსებობს გენეტიკური კოდები, რომელიც თქვენს წინაპარს ქონდა და რომელიც გადმოგეცემათ თქვენ მემკვიდრეობით. არსებობს სხვადასხვა გენეტიკური კოდი, რომელიც სხვადასხვა ეთნოსის საკუთრებაა. თუ კი ადამიანს წამს ღმერთის, მას წამს, რომ ქართველების ბიბლიური წინაპრები არიან თუბალი და მესეხი. ანუ G და L გენეტიკური კოდია ქართული გენი. არავინ არ დამიწყოს დავა იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ადამიანები ვართ მაიმუნის შთამომავლები. G გენეტიკურ კოდს აქვს რამდენიმე განშტოება, G1-ა, G2-ა, G2B, G1B. თვითონ G გენეტიკური კოდის ამ განშტოებებს აქვს განშტოება. ამ განშტოებების მიხედვით საზღვრავთ ჩვენ, რომელი ტომის წევრია ესა თუ ის გვარი. მაგალითად G1-ა არის კასიტები და ეს ხაზია ძირითადად არის ზაგროსის მთიანეთში, ლურებში, ასევე ყაზახეთში, მაჭარებში და არგინებში, იგივე არგუნებში. რაც შეეხება G2-1 და G2-2-ს, G2-1 არის სვანებში და იბერიელებში, G2-2 არის კოლხებში. L გენეტიკური კოდი არის მესხების ხაზი და L1B-ს ატარებენ ლაზები. დიახ, ლაზები არ არიან კოლხები, ლაზები არიან მესხები და ქალდეველები. რაც შეეხება სხვა გენებს, რომელიც არ არის ქართული, მაგრამ საქართველოში არის, J2-ა, M67, რომელიც არის ქალაქი ურის ხაზი და აქვს ურარტუელებს, აქვს ებრაელებს. M67-ის განშტოება M92, რომელიც არის სუფთა ებრაული გენი და რომელიც დღესდღეობით ისრაელში არის დომინანტი გენი. რაც შეეხება ურარტუელებს, ურარტუელების შთამომავლები არიან უმეტესად ინგუშები და ჩეჩნები. რაც შეეხება J2-ას სხვა ხაზებს, L23, L25 ანატოლიური ხაზი, ასევე არის J2-2 ხაზი, რომელიც არის ანატოლიის ხაზი, ასევე არის სპარსული განშტოებებით ამ გენში. შემდეგი გენი არის R გენეტიკური კოდი და R1B L23 კიმერიელები, რომელი კოდის შთამომავალ კოდებსაც ატარებენ სომხები, ბერძნები, სელჩუკები, ყარაჩაელების უმეტესობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგი გენი არის R1-ა გენი. R1-ა გენი აქვთ ალანებს და სლავებს. საქართველოში ძირითადად არის R1-ა Z93 გენი, რომელიც არის ალანური გენი და რომელიც აქვთ ასევე აშქენაზ ებრაელებს. შემდეგი გენი არის T გენეტიკური კოდი. T გენეტიკური კოდი არის ლიდიელების გენი და ლიდიის სამეფო სპარსელების განადგურებულია და ლიდიელები მიმოიფანტნენ მთელ მსოფლიოში. შემდეგი გენი არის Q გენეტიკური კოდი. მიდიელების გენი და მიდიელების სამეფოს განადგურების შემდეგ მიდიელები მიმოიფანტნენ მთელ მსოფლიოში. თქვენ წარმოიდგინეთ და ბაგრატიონებიც Q1B გენეტიკური კოდის მატარებლები არიან. შემდეგი გენი არის I2-ა გენეტიკური კოდი. I2-ა გენეტიკური კოდი არის ბალკანელების კოდი, ილირიელები, ვლახები და სხვა ბალკანური ტომები. შემდეგი გენი არის E1B გენეტიკური კოდი. ზოგადად E არის ფინიკიელების გენი. E1B გენეტიკური კოდი დიდი რაოდენობით არის სეფარდ ებრაელებში და დიდი ალბათობით სეფარდი ებრაელები შემოტანილია ამ გენის უმეტესობა საქართველოში. შემდეგი გენი არის N გენეტიკური კოდი. N გენეტიკური კოდი არის ციმბირულ, ცენტრალურ აზიისა და ფინო-უნგრული ხაზები. საქართველოში ძირითადად ეს გენი შემოიტანეს ყარაჩაელებმა და ყარაჩაელები არიან ყივჩაღები და ყივჩაღთა ტომობრივ გაერთიანებაში, მათ შორის შედიოდნენ ციმბირის თუ სხვა ცენტრალური აზიის ეთნოსები. ყველას ვაპატიე მე, ვინც მადლობის მაგივრად უმადურად გადამიხადა ჩემი ეს შრომა. მადლობა ყველას, ვინც ეხმარება გვერდს ფინანსურად, უფალმა ასმაგად დაგიბრუნოთ ეს ყველაფერი. უფალმა გაგახაროთ და გაგაძლიეროთ, უფალმა კეთილ გზაზე გატაროთ მუდამ.